ვაკო ისევ ძალიან კარგად ჩააყენა ფორმა კორპუსი, სწრაფად მიუახლოვდა, კარგი ძრუმა ძალა დაიწყო. ბრავო! ფინალ ალექსანდრი ყაზაიშვილი, შედეური მარტვილი, შესანიშნავი ვაკო ყაზაიშვილი. ეს რა გოლი გაიტანა ვაკო ფინალე. შესანიშნავი გოლი, ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოს ნაკრების ისტორიაში ფინალე გოლი. საოცრად ითამაშა ვაკო ყაზაიშვილმა, სად მოახერხა ჯერ ფურთის შემარჩუნება, შემდეგ აი ეს მოძრაობა და რა დარწმა შორეულ წყალში წინვალე გოლი ვაკო ყაზაიშვილის შესრულებით. ბრავო! შედევრი, შედევრი სან ხოსეს სენტევი ნახევარცვლის, ფანტასტიკური დარტყმა. არ გინდა ლაპარაკი იმაზე, რომ მეკარე წინ იყო გამოსული კარით, უფრო დაკარგული ჰქონდა. იდეალურად შეასრულა ყველაფერი ვაკო ყაზაიშვილმა. 2-0 საქართველოს ნაკრების უპირატესობა უკვე არანაირ ექვსს არ იწევს. კმაყოფილია ვლადიმერ ვაისიც.